ბატონო სოსო, დღეს წავიკითხე თქვენი განცხადება, სადაც ამბობთ, რომ გადაწყვეტილებას მიიღებთ მარტის შუა რიცხვებში, ხო? საინტერესოა თქვა, რას ელოდებით, ქართული ოცნების თუ ეროვნული ფორუმის ყრილობას? ეს არის, რა თქმა უნდა, ეროვნული ფორუმის ყრილობა. ამ ყრილობაზე ახლა ბატონი გიგასაუბრობდა, რომ პარტიამ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილებაო და მათ უკვე ჰქონდათ ანალოგიური ყრილობა, მათ თავის პოზიცია დააფიქსირეს აი ამ ყრილობაზე. ანალოგიურ პროცესში არის ეროვნული ფორუმი, ჩვენს პარტიის აქტიურ წევრებს, რომლებსაც აგერერთ თვის განმავლობაში რეგიონებში ვატარებთ პარტიულ კონფერენციებს, დავირჩიე დელეგატები, რომლებიც დაესწრებიან უკვე რიგარაში ყრილობას ეროვნული ფორუმის. ჩვენ მათ უნდა ვკითხოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ის გამარჯვება, რომელიც 2012 წელს შედგა და რა თქმა უნდა უდიდესი წვლილი ბიძინა ივანიშვილის გახლდათ აი ამ ახალი პოლიტიკური პროცესის დაწყებაში, იმ გამარჯვებაში იღებდნენ მონაწილეობას ის ადამიანები, რომლებიც დღეს პარტიას წარმოადგენენ. არ აქვს მნიშვნელობა, ფორუმელები იქნებიან, მრეწველები იქნებიან თუ სხვა რომელიმე პარტიის წარმომადგენლები, კონსერვატორები და ასე შემდეგ. ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე იარეს თავის დროზე და ჩვენ აუცილებლად ვთვლით საჭიროთ, რომ გარკვეული გადაწყვეტილებები პარტიაში შიდა პარტიული დემოკრატიის განვითარების და სხვა მიმართულებების კუთხით განვითარებას გულისხმობ, აუცილებელია და უბრალოდ მორალური უფლებაც არ აქვს პოლიტსაბჭოს წევრებს, რომ არ ვკითხოთ ჩვენ საკუთარ პარტიის წევრებს თუ რა მიაჩნიათ სწორად, როგორი გზით განვითარება არის საჭირო, როგორც ქვეყნის სახელმწიფოს ზოგადად, ისევე თუნდაც ჩვენი პარტიის და ასე შემდეგ. ანუ ამ პროცესში ვართ ახლა ამჟამად. სავარაუდოდ შუა რიცხვებში მარტის ან მარტის ბოლოსთვის უკვე ან ჩვენი ყრილობა დაანონსდება და ნუ საზოგადოება მოლოდინში იცის, რომ ეს ყრილობა მზადდება და ბუნებრივია ამ გადაწყვეტილებასაც საბოლოო ჯამში მივიღებთ ყველანი ერთად ფორუმელები მთლიანი შემადგენლობით, ვინც იქნებიან ამ ყრილობაზე. ბატონო სოსო, გავრცელებული ინფორმაციით შედგა ეროვნული ფორუმის წარმომადგენლების და პრემიერ-მინისტრის შეხვედრა. თუ ადასტურებთ ამ ინფორმაციას? ჩვენი მხრიდან ეს ინფორმაცია არ გაჟღერებულა, მაგრამ ნუ რადგანაც გავრცელდა ინფორმაცია, შემიძლია დაგიდასტურო რო თუ იყო ასეთი შეხვედრა. და ხომ არ კონკრეტულ საკითხებზე საუბარია? შეგიძლიათ გითხრათ რა თემებზე იყო რა კონკრეტულ, ანუ ორ პარტიას შორის შეთანხმება, სტრატეგიული დოკუმენტი იყო ანალოგიური შეთანხმება, თავაზება რაც ვთქვათ რესპუბლიკელების შემთხვევაში? შემიძლია გითხრათ, რომ ასეთი შეთანხმება არ ყოფილა ორ პარტიულ სტრატეგიულ გეგმებზე? ჩვენ არ გვისაუბრია, ჩვენ ვისაუბრეთ კონკრეტულ საკითხებზე, რომელიც შეგიძლიათ გითხრათ რა საკითხი? Ну, იყო რამოდენიმე საკითხი, მაგალითად ერთ-ერთი საკითხი გახლდათ ოსურ ქართული საფეხბურთო კლუბი ლიახვი, იცით რომ 15 ოსი ეროვნების ადამიანი ცხინვალიდან გამოვიდა და იღებენ აი ამ გუნდში მონაწილეობას, მათი პრობლემატიკის ირგვლივ ჰქონდა საუბარი, ჰქონდა ასევე ვეტერანების საკითხი, რომლის კანონიც მე მოამზადე და პირველი მოსმენით არის კომიტეტებზე მიღებული, თუმცა სესიაზე არ არის გასული და ვთხოვე მას, რომ დაინტერესებულიყო ამ კანონთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სამაჩაბლოელი ვეტერანები იმსახურებენ ნამდვილად, რომ მათ ქონოდათ იგივე კომპენსაცია, რომელიც აქვთ ომში დაღუპულ ოჯახებს, სხვადასხვა მიმართულებით, აფხაზეთი იქნებოდ თუ სხვა კონფლიქტები, რომელიც იყო, რომლებიც სახელმწიფო სტრუქტურებს წარმოადგენდნენ. აი სამაჩაბლოში განსხვავება ის არის, რომ იქ იყვნენ სახალხო რაზმელები, რომლებმაც ძალიან დიდი თავდადება და გმირობა გამოიჩინეს, რომ არა ისინი კარგახნით უფრო ადრე რუსები იქნებოდნენ კარალეთთან ჩამოსულები და იმ ტრასასთან ახლოს, რომლებშიც ახლა არიან განლაგებულები. ისე რომ ამ ადამიანების ზღვაწლი უნდა იქნას დაფასებული იყო, ასევე გარკვეული საკითხები, რომელიც აქტუალური იყო, ახლა შორს აგვიყვას ალბათ ამ დეტალებზე საუბარი, თუმცა დადასტურებით შემიძლია გითხრათ, რომ ორპარტიულ სტრატეგიულ თანამშრომლობაზე არ ყოფილა საუბარი. როდის შედგა ეს შეხვედრა და აი ამ საკანონმდებლო ცვლილებების გარდა, თქვათ იგივე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით თუ გქონდათ საუბარი პრემიერ-მინისტრს? თუ არ ვწდები ერთი კვირის წინ. კონდეთ პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით. აა, პოლიტიკურ ზოგადად იყო საუბარი ქვეყნის შიგნით განვითარებულ მოვლენებზე, ქვეყნის გარეთ მიმდინარე პროცესებზე. მაგრამ კონკრეტულად საკითხი იმის შესახებ, რო პარტიული სტრატეგიული რაც თქვენ დამისვით კითხვა, ამასთან დაკავშირებით ჩვენ საუბარი არ ქონია. ბატონო სოსო, ქართული ოცნება და რესპუბლიკელები ორ მხრივ თანამშრომლობაზე შეთანხმდნენ, თუმცა რას ნიშნავს ეს ორ მხრივი თანამშრომლობა ამ დრომდე? გასაგები არ არის განმარტებებს, ეს ვრცელ განმარტებებს და დეტალურ განმარტებას არაკეთებენ. თქვენ რამდენიმე დღეს წინ გააკეთეთ განცხადება, რომ უცნობია თუ რას გულისხმობს რესპუბლიკური პარტიისა და ქართული ოცნების ორ მხრივი შეთანხმება, ანუ თქვენთვისაც გაუგებარი აღმოჩნდა. ხომ არ გაგერკვევიათ ამ საკითხთან დაკავშირებით დამატებით დეტალი? მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხები უნდა გაარკვიონ იმ ორმა პარტიამ, იმ ორმა სუბიექტმა კოალიციაში შემოვალმა, რომლებსაც გაუჩნდათ სურვილი, რომ რა თქმა უნდა საინტერესო, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ახლა ჩვენთვის ახლა რა პროცესში უნდა ჩავერიოთ მესამე პარტიები, როდესაც ორი პარტია აქვს გარკვეულ საკითხებზე საუბარი? მაგალითად, ქართული ოცნება და რესპუბლიკელები ფიქრობენ, რომ უფრო მჭიდრო სტრატეგიული კონტაქტი დაამყარონ. მე სიმართლე გითხრათ, ამ კუთხით არ ვიცი რა მიმართულებით არიან ისინი წასული და სიმართლეს გეტყვით იმასაც, რომ ეს არის მათი საქმე და ეს ნამდვილად არ არის ჩვენი საქმე, იმიტომ რომ თუ ისინი თვლიან, რომ ორ პარტიულ
სივრცეში უნდა გარკვეულწილად უფრო მჭიდროდ უნდა ითანამშრომლონ. ვფიქრობ, რომ ეს მათი საკითხია პირადი და აქ ახლა ეროვნული ფორუმის გადასაწყვეტი არაფერი არ არის, ეს მათ უნდა გადაწყვიტონ. გასაგებია უფრო დეტალურად დავუბრუნდეთ ამ შემთხვევაში კოალიციის დაშლა თუ შენარჩუნების საკითხს. იმ შემთხვევაში თუ თქვენ განაცხადეთ, რომ ყრილობა ჩატარდება მარტის შუა ან ბოლოსკენ, შესაბამისად თქვენი პოზიცია სწორედ ამ პერიოდში გახდება ცნობილი. იმ შემთხვევაში თუ ეროვნული ფორუმი გადაწყვეტს დატოვოს კოალიცია, როგორ ფიქრობთ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მოახერხებს თუ არა ბარიერის გადალახვას? სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ არანაირი პრობლემა ეროვნულ ფორუმს იმასთან დაკავშირებით გადალახავს თუ არა ბარიერს არ გვაწუხებს ჩვენ ეს პრობლემა. მინდა ისიც გითხრათ, რომ თბილისის მასშტაბით 10 რაიონში ფუნქციონირებს ოფისი, რომელიც არ დახურულა და დღემდე მიმდინარეობს პარტიული მუშაობა. პარტიის სხვადასხვა ლიდერები ამ კუთხით არიან, ესე იგი პარტიის სტრუქტურიზებაზე და გაძლიერებაზე მომართული და მუშაობენ სერიოზულად და სერიოზული საქმეები არის უკვე მათ მიერ გაკეთებული და პლუს ამას რეგიონებში საკმაოდ მასშტაბური ქსელი აქვს პარტიას გაკეთებული, პარტიული სტრუქტურები ერთ-ერთი რეიტინგთან დაკავშირებით კვლევას თუ ატარებთ, რამდენი პროცენტი აქვს ეროვნულ ფორუმს? ჩვენ ამ შემთხვევაში ყველა ის რეიტინგები, რომელიც იყო ვთქვათ გაკეთებული, იყო კოალიციის შემადგენლობით დამატებით. ჩვენ არანაირი ის კვლევები და გამოკითხვები არ ჩაგვიტარებია, მაგრამ ის რაც დაუშვათ კოალიციის შემადგენლობაში მიმდინარეობდა კვლევები, იმის იქით ჩვენ არ ქონია არანაირი კვლევა. რამდენი პროცენტი გაქვთ შეგძლიათ? ამას ახლა მარჩიელობას დაემსგავსება, სიმართლე რომ გითხრათ, ეს საკითხი რამდენი პროცენტია, ალბათ ცოტა არ იქნება ალბათ. კარგი. მოკლედ რომ მიპასუხოთ, თქვენ შემთხვევაში როგორ არის, ვთქვათ ეროვნული ფორუმის შემთხვევაში როგორ არის, ხართ თუ არა ზოგადად კმაყოფილი იმ წარმომადგენლობით, რაც პარლამენტში ყავთ? ქაოტონო მაკამ, სხვათაშორის დღეს გააკეთა განცხადება კახი კალაძე მიმასთან დაკავშირებით და ვეთანხმები მე კახი კალაძეს, რომ ესე იგი კოალიციები ადრე თუ გვიან იშლება. და თუ კი დაიშლებავ ეს კოალიციაო ქართული ოცნებისო, არც ამაში დიდი ტრაგედია არ არისო, შეიძლება პირიქითაც იყოსო, რომ დემოკრატიის განვითარებას ჩვენ ქვეყანაში ხელი შეეწყოსო, რომ უფრო მეტი არჩევანი მრავალფეროვნება იყოს, გარკვეულწილად თუ უზრუნველყოფილიო საარჩევნო ესე იგი პარტიებთა ჩამონათვალშიო. მე ვეთანხმები, რომ არ არის ტრაგედია, ვინაიდან ჩვენ ყველაზე დიდი ტრაგედია უკვე ერთობლივი ძალისხმევით დავამარცხეთ. და ზოგადად კოალიცია მაშინ რა პრინციპის გარშემო იყო შეკრებილი? ეს ერთადერთი პრინციპი ის იყო, რომ ყოველგვარი, ესე იგი, მცდელობა გამოყენებული, კანონიერი მცდელობა გამოყენებული იყო იმისათვის, რომ ნაციონალური მოძრაობა ჩამოგვეცილებინა მართვის სადავებს. ეს ძირითადი მიზანი ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით და ბატონი ბიძინას ხელმძღვანელობით იქნა მიღწეული. აი ახლა თქვენი გადაცემაც და ძალიან საზოგადოებაში ამ ბოლო დროს გახშირებული კითხვები კოალიციის ერთობასა თუ დაშლის შესახებ, აი გამოიწვია იმან, რომ ის ძირითადი რაც იყო განმაპირობებელი ჩვენი კოალიციის ერთად ყოფნისა, იყო არის უკვე დაძლეული. სწორედ ამის გაცხადებით ბოდიში რომ გაწყვეტინემ, ზოგადად კოალიციები დემოკრატიულ და განვითარებულ ქვეყნებში იქნება სწორედ იმ პარტიებისგან, რომლებიც გადალახავენ ბარიერს, რომლებიც მოიგებენ პირდაპირ ვთქვათ, და შემდეგ არჩევნების შემდეგ იქნება კოალიციები. ანუ ამ შემთხვევაში ვთქვათ, როგორ და რანაირად უნდა განვითარდეს მოვლენები თქვენ როგორ? პირველ რიგში კოალიციამ არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. უნდა მიიღოს დამოუკიდებლად, ანუ სუბიექტებმა მონაწილეობა. ზუსტად მაგის თქმას ვაპირებდი. პირველ რიგში არ უნდა მიიღონ კოალიციის წევრებმა გადაწყვეტილება ვიღაცის ჯიბრზე ან რაღაცა პრინციპის გამო, ან თქვათ გარკვეული ესე იგი ნებათა ღელვის გამო ნაჩქარევი გადაწყვეტილება არ უნდა მიიღონ. კოალიციის შიგნით უნდა იყოს აუცილებლად შეხვედრები ორგანიზებული, რომელიც მე ვფიქრობ, რომ კოალიციაში შემავალ პარტნიორ სუბიექტებს შორის ჩამოაყალიბებს ახალ კონცეფციას, ახალ სტრატეგიას, ახალ მიზანს. რის გამოც უნდა ვიყოთ უყველანი ერთად, რას რა მიზანი უნდა იყოს ეს, რა მოცანები უნდა იყოს, მოკლევადიანი თუ გრძელვადიანი, და სწორედ ამის შემდგომ უნდა ხელახლა, წეღან ბატონი გიგაცა უბრალოდ და ვეთანხმები, ხელახლა, როდესაც ჩამოყალიბდებიან ესა თუ ის პოლიტიკური ძალები ახალი მიზნისა და ამოცანების შესახებ, აი ამის შემდგომ უკვე უნდა იყოს მიზანშეწონილი კოალიციის ერთობა. თორე კიდევ მეორე, კოალიციები იქმნებიან და იშლებიან შესაბამისად. და ტრაგედია, რატო ვეთანხმები კახი კალაძეს, ტრაგედია არ იქნება ამ კოალიციის დაშლა, თუნდაც იმიტომ, რომ ის ძირითადი მიზანი და ის ყველაზე დიდი წინაპირობა, რომელიც და პირობა, რომელიც ჩვენ უთხარეთ ჩვენ მოსახლეობას, არის მიღწეული. რაც შეეხება ეროვნულ ფორუმს, დაახლოებით ანალოგიური, რაც ბატონმა გიგამისაუბრა, მინდა განვაცხადო ეროვნული ფორუმის შესახებ. ჩვენ ერთადერთი პირობა კოალიციაში შესვლისას იყო ის, რომ უპირობოდ შევდიოდით კოალიციაში. ჩვენ იქ არ დაგვიწყია არანაირი რაღაცა პორტფელების გადანაწილებაზე საუბარი ან სხვა რაღაცა გარკვეული ხასიათის. თქვენ შეგიძლიათ დამისახელოთ რომელიმე მინისტრი, რომელიც ეროვნულ ფორუმს წარმოადგენს.
იმიტომ კი არ არიან წარმოდგენილი, იმიტომ კი არა რომ თქვა რესურსები არა აქვს ეროვნულ ფორუმს და უშოთ თავისი კადრები მიაწოდოს კოალიციას. ამბიცია ერთადერთი ის იყო რომ მიღწეულიყო მიზანი და ყველა ამბიცია რომელიც ამ ბიზნესს მიღწევა შეუშლიდა ხელს, უნდა გადაწეულიყო გვერდზე. და ეს იყო ყველაზე სწორი, მე ასე ვფიქრობ. და სწორედ ამ გარკვეულმა კონსენსუსმა, გარკვეულმა დათმობებმა სხვადასხვა პოლიტიკური პარტნიორების მხრიდან გამოიწვია ის შედეგი, რასაც ნაციონალური მოძრაობის ჩამოცილება ჰქვია ხელისუფლებიდან. ამიტომ ამბობ რომ ჩვენი ამბიცია არ ყოფილა პოლიტიკური თქვა თანამდებობების დაკავება. და არასოდეს არ მოგვითხოვია ჩვენ არავისგან, არც ბატონი ვისგან პრემიერებისგან პოლიტიკური თქვა თანამდებობების დაკავება. მე კიდევ ვიმეორებ, მე საუბრობ ევრონული ფორუმის სტრატეგიაზე, რომელიც თქვენ გაინტერესებდათ. კიდევ ვიმეორებ, რომ ჩვენი ერთადერთი პირობა კოალიციაში ყოფნისა ის იყო სწორედ რომ პირობებს არ ვაყენებდით და უბრალოდ გვინდოდა ჩვენი ჯარით, ჩვენი ლაშქრით შემოსულიყავით ამ ერთობაში და მიგვეღწია ის მიზანი, რასაც ქვია ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებიდან ჩამოცილება. ეს მიზანი არის მიღწეული. კონკრეტული პასუხის გაცემა. ხლა ვისურდა, ნუ ხლა ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გვსურდა აი ამ თქვათ პოლიტიკური ბატალიების სახელისუფლებო რა ქვია პორტფელების დაკავების პროცესში ჩვენ არ დაგვიძაბია სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით რომ ეს არ არის ჩვენი მთავარი მიზანი. ჩვენი მთავარი მიზანი გითხარით რაც იყო ნაცი მოძრაობის ჩამოცილება ხელისუფლებით. მე ვფიქრობ, რომ კოალიციაში შემავალ ნებისმიერ პარტიას აქვს საშუალება რომ გადალახოს ბარიერი, იმიტომ რომ მაშინ რა გამოდის, ესე იგი, ან კოალიციას რა შეჭirdება ისეთი პარტია, რომელსაც არ შეუძლია ბარიერის გადალახვა. და მე ვფიქრობ, რომ სწორედ იმის შეფასება. და დამოუკიდებლად მიიღოთ მონაწილეობა 2025 წელს. რა შეეხება ევრონულ ფორუმს, მე მინდა დაგარწმუნო თქვენ და ნახოთ თუ ყრილობა მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ არჩევნებში წავალთ მარტო, შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ ბარიერს ბევრად გავასწრებთ ისე გადავლახოთ.